გაკეთდა დიდი. ძალიან გამიგიხარიათ, რომ ესე ყოფილები. შეტყობინება შემოვიდა 112-ის მეშვეობით, რომ ახალგაზრდებს უჭირდათ შატელიდან გადმოსვლა უამიდობის გამო და დღეს სასაზღვრო პოლიციის მეთმრენის მეშვეობით მოხერხდა ახალგაზრდების გადმოყვანა უსაფრთხო ადგილას. დღეს დილით ჩამოფრინდა შინაგან საქმეთა სამინისტროს ვერტმფრენი, სასაზღვრო პოლიციის ვერტმფრენი და მშვიდობიანად მოხდა მოსწავლეების განმოყვანა აქ. დიდი მადლობა ყველას. ცუდი ამინდების გამო გზები საერთოდ ჩამოშლილი იყო და არ ვიცოდით როდის წამოვიდოდით და დღეს დილით შინაგან საქმეთა სამინისტროს ვერტმფრენი ჩამოვიდა და გვითხრეს, რომ შეგვეძლო უკვე აქეთ გადმოსვლა და რავი, უსაფრთხოდ ვიმგზავრეთ, უსაფრთხოდ ჩამოვედით და მადლობა ყველას.